ჩვენ უნდა გავაკეთოთ ქვილთის პატარა ჩანთა. უნდა დავამზადოთ ქვილთის ზედაპირი. გვჭირდება რაიმე სიმაგრე და ეს არის ძალიან მოსახერხებელი მასალა, ასეთი რბილი, ცოტა უხეში, რომელსაც შეგვიძლია გავაკეთოთ ქვილთის ზედაპირი. ამას ვიყენებთ იმისათვის, რომ ჩანთას მივცეთ სიმაგრე და ფორმა. შემდეგი რაც დაგვჭირდება კიდევ არის სხვადასხვა ფერის ნაკუწები. ეს სახეობა, რომელსაც ახლა ვაკეთებთ, არ უნდა ქონდეს ნაკერი ზემოდან, ანუ მთლიანად შიგნიდან უნდა ჩაყვეს ეს ყველა ნაკერი. ერთმანეთზე დადების შემდეგ აი ხდება ცალი მხრიდან გაევლება ნაკერი, საკერავ მანქანი. შემდეგ როდესაც გადაიკეცება ეს ყავისფერი ნაჭერი, ეს ნაკერი მოყვება შიგნით. რომელი ნაჭერი დაგჭირდება რა ზომის და რა ფერის, ამას შემდეგ ამ კეთების მომენტში გადავწყვეთ. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავინაცვლოთ საკერავ მანქანასთან და დავიწყოთ შეკერების პროცესი. ეხლა გვჭირდება სარჩული აუცილებლად, რომ ეს შიდში დამხარე ანუ დაიფაროს და განამასდეს. იმისათვის რომ ჩანთის ძირმა მიიღოს ფორმა, აი ეს კუთხეები უნდა გადავკეცოთ და გავკეროთ. ეხლა გადმოვაბრუნებ, ნახეთ, და უკვე ჩანთას აქვს ესეთი ძირი. აი ესეთი. რაც ახლა დავამზადეთ, ეს არის ჩანთა გვერდზე გადასაკიდებელი. აი ესეთი. ესეთი ჩანთა. ჩვენ ის გადავაკეთებთ. ან სუსტ ისე.